15 წლის გახიცეს და თითქოს დიდი ხარ. შეხვდები ჩაგვივლი გვერდს, სკოლისკენ მიდიხარ. შეხვდები გაყოლებ თვალს, ნუ თუ ეს შენა ხარ. და ბოლოს არის ხმა მოგვესმა შორიდან. მერვე კლასელო, მერვე კლასელო, შენ ვერც კი ამჩნევ ალბათ, რა სწრაფად გადის დრო, რომ დაგიძახო და შეგაჩერო. შენ ისევ პატარა ხარ, მერვე კლასელო. თითქოს ორივენი ჩვენ მოვდივართ სკოლიდან და ბოლოს არის ხმა მოგვესმა შორიდან. თითქოს ეს ქუჩები ზღაპრულად ირთვება და ჩვენთვის ახალი ცხოვრება იწყება. მერვე კლასელო, მერვე კლასელო, შენ ვერც კი ამჩნევ ალბათ, რა სწრაფად გადის დრო. ამნაირ ამითში მაინც. არა, ამისთვის ამის უამინდობა არ არის. რაღაცა არის რა. ჯერსონი იკავებ ხელში, ეს არის კარგად ყოფნობა არის, მაგრამ რა გინდა რო ვქნა? რა მახლაბა. სიცოცხლე ყველას უნდა მაინც. რა თქმა უნდა. ვეღარ ვაღებ ამას, რა რაც არის. არ გავიზღდა. როგორ ბრძანდი? რა ვიცი რა, ვარ, სულ ეს მაგრად ფეხებმა მომკლადე და ფეხებმა მომკლადე. დღეს ხომ მაიმორელი არის არ დამაგვიანდა. სულ მაგვიანდებოდა. და გამიგიანდა და კარგად იყავით შვილო. როცა ყველაფერი კარგია. როგორ ხარ მადლობა. ისევე ისეთ. როგორიც იყო. აი სახელზე დაუბერდი, როცა 78 წლის ვარ. არაფერი მგონია მაინც. ხო, დაუბერდი რა, არ მეტყობა შვილო, მაგრამ თქვენი სიყვარულითა და ხათრით ვერ დაგტოვეთ და უარი ვეღარ უთხარი. არა, რას ლაპარაკობ? რას მეთქვი რადგან აქ რო დავჭირებოდა ხელში ამ აგი და ისე ჩამოდი. არა, კარგად მეყოლეთ დედა ყველა. მობრძანდით, მობრძანდით, ვეღარ როგორ ბრძანდები? არ ვიცი დედა, მრავალ კანჯელს, მრავალ აბა თუ ვიცით. აი, მარტო ვეღარ ვიცადე. როგორ აღარ, აბა მითხარი. მე ზოია ვარ გოგოლაძე. შენ წლებში გეტყობა, მაგრამ ეს მე ზოია ვარ გოგოლაძე. ავთანდილი ზოია ვარ. ავთანდილი ზოია ვარ. აბა მე ვინ ვარ? ნუ დავძახავ. არა, გადასხვანაირებულები ხართ და გამხილათ. თქვენ იცი მე იცი ხარ? რა ვიცი აბა. მე ჟორა გოგოლაძის ბიჭი ვარ. მანდა ერთი დავისწავლო და გია გოგოლაძე. შენ შვილებს აბარე ხოლმე მომიძღავ. დიდი მადლობა, იმიტომ რომ მოაქვთ იმასაც. საერთოდ იმ მოსწავლეობის ისი ახლა რის გააქვთ და აღარ არის არა თქვენ სხეულში. უფრო გადასხვანაირებულები ხართ. გახსოვს წიგნები რო ჩემ იტანეთ იქ. აბა გივისმენთ. ეს ვის არის? მე იულია. ხო, იულია. იულია. დედა, როგორ იცი ახლა მე? მამამისი ცხადი რო მამას როგორ ჩვენ ვინ ახ? ზოია. ეს ეს არის ჩემი ზოია. მე შენ გენაცვალე. თქვენ ვინ ახარ? მე დედა როგორ დამვალები და დედას. მალაძე. მალაძე თქვენ. ზოია კაპალაძე ხარ? ხო, მე ხო ვიცანი ყველა. ეს ვერ ვიცანი. გია ვარ გიას. ხო და ვერ ვიცი, მე მგონი ვერ არის. როგორ ბრძანდები? ვაიმე, იაკობიძე, გამზირო. როგორ ბრძანდები? რა კაი გოგონები ხართ საქართველოში რომ მე ერთი დავფერდი და ნეტო ვეღარ ვიცანი რა. ეს ვეღარ ვიცნობდი ერთმანეთს. ვერ ვიცანი. ეს ვერ ვიცანი. ეს აზა არის კაპალაძე. ცოტა შენი. მამა ვერ ვიცანი. მე მამი ვერ ვიცანი. როგორ გია ვარ გოგონა. ეს ვინ არის? ეს ვერ იცანი, ამას მისი სახე ეს ეს იაკობიძე როგორ დამიგია? იაკობიძე, ხო. გამარჯობა. რა ყველა იყო? რა ხარ დედა ბოდიში მოგიხდით დედა ვეღარ ავდექი ფერზე. გოჩა, რა ხარ ნელი რა. რა ვიცი რა ვეღარ დავდივარ და რა რაღაცა დაინახე. დარეკვა მინდოდა შენთან და ვეღარ დავრეკე მე ვთქვი ისის რა ვახარ შვილო რა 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 ვქნა ვეღარ დავიარები მაგრამ მაინც წამოვედი ჯოხითი. ჩვენი ცხოვრებაში საჭირო და ვერ შევუშავი და მერე სხვა. მაგრამ ფეხზე ვერ ვდგები დედა შეგინაცვალე მე. გუტუ ერთხელ ძნივას შევაცდინა და ახლა რაღაც შევაცდინა. აი არა, ლაპარაკი. მე შენ შემოხვედრას კიდე. ეს ვინ არის? იულია ხო? აბა რა, ეს ჩემი ნელი. გუტუ რატო არ წამოიყენება? არა, გუტუ ვერ მიხედები რა. აი ვერ ვიცი. აზა. ჩემი ზოია. აზა ეს ლამარას გორიასთან, მაგრამ მე არ დამკვიდრია. აზა ეს ვაზა საშუალო დაამთავრე იმან ნეტავი აქ. ხო, იმიტომ რომ 8 კლასი არ იყო მაშინ 8 კლასიდან არის გასული. ხო. ეხლა გაურბოდი სქამები მქონა შესატანი ხო ხართ კარგად? მადლობთ, მადლობთ შვილო, მადლობთ. რა ვიცი რა, ღირამე რომ ცოცხლ. ვაზა ესე კი მყავდა მე. ვერც ერთ ვერ ვიცანი ესენი მე რო ჩამევიდნენ ერთი გიული და ის. აა მამისას ეს მე მგონი მამამისს გავს. რა ხელა გოგო არის უკვეა? ეს უფროსი ქალიშვილიდან მეორე შვილი და ეს ერთი ნაჭილიებოჯი ბაბუის ანალოგი იქნება. მოხედა, მალადეც, მალადეც. ნამდვილად რო ვთქვათ. ძალიან გაგვიხადებდა როგორ მეუღლე ვერ წამოვიყვანე. არა, გადაიღე. მაინტერესებდა ეს. მოკითხვა შემოკითხვა და შენ მეუბნე ორნაირად გეკითხვის, მე ვუთხარი როგორც იძე, როგორც დედა მთელი კლასი რამდენი ხანია ღუტუ არ მინახია ე. ეს ჩემი მაიკო. გამარჯობა, გამარჯობა, გამარჯობა. ემზარის. როგორ ახარ? ემზარის ის არის ვინ არის? აზიკო როგორ ახარ? ზოია როგორ ახარ? დემური ფეხზე ვედგები ბოდიში მოგიხდი შვილო. მე ვერ ვიცანი მოყოლებული. მრავალს კიდე დაესწარი. რა ხარ ბაიაში? ბოდიში კიდე მრავალს დაესწარი. ვაიმე. რა ოხ. რა მძირი მასალებელს მეორე დედას ამდენი შვილების დედიკო. ნამდვილად, მაგრამ გახელე. რა მეჭის დედა. მახველი არ ვარ მოკლედ. დედა ჩვენი მე ვეღარ ვიცანი ეს არის გამხდარი. ვაიმე შინი და ვეღარ გიცანი, ვერა, ვეღარ გიცანი. შენ თბილისში რო ცხოვრობ არ გეტყობა. ვეღარ ვიცი. ვიცი, თუ ვერ ვიცანი. რა ვი კაი. ვაიმე. ბოდიში შვილო ვერ ავდექი ფეხზე. ჰა? მრავალი იმითი თქვა და ერთი წამები. ჰა? გამარჯობა თამარ. მზია რანაირი გამხდარა ქალო, ჰა? შენ მე ვეღარც გიცნობდი მზია რომ შემხვედროდი. კი და ყველას მრავალი ბედნიერი შეხვედრები ვარ და რა არის კარგად არის. მრავალს დაესწარი, მრავალს. ჰა? ყველას რო თავზე ვიყავით შეხვედრილები. ზოია. მოდი აქ, მოდი. სულ არ მინახია რაც როგორ გნადებით? კი არა ვახარ ბოდიში შვილო ვეღარ ავდექი ფეხს. ესე მაგ რაღაცა გაგეხარდება მოკლედ. რა ვარი კარგად არიან რა სიმსუქნე რა ის კი არის. ესე რა ვარ ოლეგ რა ვარ როგორ ახარ? თვითონ იძახება შენი არიან დაბერებულები. აბა წამობრძანით კლასში. მასწავლებელი. მასწავლებელი ასე როგორც ვარ ისე მე და ჯიჯი მადანა მარტო. აქ არ ვიგები მე. შენ სად იჯები ბოლოს მაგანა გიგები. ბიჭო, შენ რამდენი გავამთავრე? 28? აი, რამდენი? უნდა გაირემო. ახლა წავალ კანადაში. იყოს გამოვწევდეთ, დიდი მადლობა ყველას. აბა ვის წადით და მე ვიჯექი რა. ვახტანგისთან ხო, ვახტანგ. არა, იყოს. მარო და მარინა. სათვალეს ვნახავ. არ მოდიან და აი, აი მაროც არის და მარინაც არის.. Ana Maritime ესენი ზიან გლახეთ, ესე. ეს შიჩანაძეები. ეს არ მარინა და მარო იყო ჩემს უკან ვიცი ზუსტად. მე და ბაბა ჩემი ადგილი ჩვენ ჩვენი იქნა რომ ახლა იხმაურე გამოგიწევთ და მოიდა რომ გაჩუქვა, რა კარგი, დავწყნარდეთ მაშინ. სიას ამოვიკითხა, მოღონდ ბოდიში დამჯდარი უნდა ვიყო. არა უშავს. პირველი, ბერაძე თამარი. არ გყავს. ბურჯანაძე მზია. არც ეს არ არის, რატო ნეტავი? აბა რა კარგი იქნებოდა ყველა რომ შევხვედროდი. აა. გოგოლაძე ზოია არის. არის. შემდეგ. გოგოლ ხო, და რა ვიცი, ამაზე ნუ დამძრახავთ საერთოდ. კარგი კლასი მყავდით ნამდვილად, მე მიამაყებოდა. ახლა სულ ყველა დაძირვასლები გევიმ და მოვალ. ასე უცებ? ასე უცებ, ასე ყოფილა ვაფშე მობრძანდი, ხო, რა ვახართ? ნიკო, როგორ ახარ? ოი, დედა ღმერთო მიშველე. ეს მართლა ვერ ვიცი. ერთ ვიცი ვერ. რო ვეუბნები, ჩემი რა შეიძლება დავდემასწავლებელი, ჩემი დამრიგებელი, ჩემი მასწავლებელი აი ხო და მე რო ვეღარ გიცნობთ, ეხლა 78 წლის ვარ უკვე გასაკვირიც აღარ არის ეს, მაგრამ პირველ რიგში ჩემო კარგებო გისურვებთ ჯანმრთელობას გისურვებთ პირველ რიგში. ეს მცირე საჩუქარი ქალბატონ ვაი. დიდი მადლობა, მაგრამ რატო ჩამაგდეთ უხეშ, ისედაც მახსოვხართ შვილო, ისედაც. ჩვენი გამზელი ხარ, ჩვენი ამდენი ხარ და არ დიდი მადლობა შვილო, დიდი მადლობა და არ უნდა შეწუხებულიყავით. თქვენ ისედაც ბევრი დაგიჯდებოდათ ეხლა ეს ის და ხო, თქვენი მე რომ არის ყველა ჩვენთვის სასიამოვნო. დიდი მადლობა. პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ ჩემო კარგებო. არაფერი არ ინატრობთ მეტი, არც სიმდიდრე, არც ფული, არც რა ვიცი გართობა და რამე, ჯანმრთელად მეყოლეთ ყველანი. თუ ჯანმრთელად იქნებით, ამას ყველაფერს მოესწრებითა და ყველაფერს კარგად გააკეთებთ თქვენ სიცოცხლეში და თქვენი ოჯახის წევრებიც კარგად იყავით კიდე და ჰყავდეთ. როგორც ასეთი, მე მაგალ ძალიან გამეხარდა, რომ დამპატიჟეთ ამისთვის მადლობელი ვარ და ამ მხრივად. მართლაც რომ იქნებ ვიცოცხლო კიდე ცოტა ხანს, რომ იმხელა სიხარული მაგძნობინეთ აი თქვენ და რა ვიცი აბა რაც კარგი იყოს თქვენთვის იყოს საერთოთა და სულ ჯანმრთელად მეყოლეთ ყველანი. მართალია გვაკლია აქ, მაგრამ ალბათ რაღაც მიზეზები ქონდათ ბავშვებს და მე კიდე ბავშვს გიძახით, მით უმეტეს ოჯახი და ოჯახებულები ხართ და რაღაცა მათ ჩემთვის ბავშვები ხართ მაინც. ხო, ბევრი მოსაგონარი გექნებათ ეხლა. თქვათ რაღაცეები, მასწავლებელზე იქნება, მოსწავლეებზე იქნება თუ თქვენ ამ ხანაგებზე, რომ გავიხსენოთ ის დღეები, რომელიც აი მაგალითად თქვენ იმ 10-11 წლის განმავლობაში შეგვხვდათ. მერე შეიძლება ცოტა მეც ვთქვა რაღაცა ზოგიერთ მოსწავლეზე და მასწავლებელზე და ცოტა მხიარულებაც ჩამოვიტანოთ. აგრე იცოდი ბავშვები რა. ბოდის გიხდით პატივცემულო პედაგოგო, თუ შეიძლება ერთი წამით ჩაგეჭრებით და კი ბატონო, კი. პირველ რიგში ძვირფასო საზოგადოება მოგესალმებით, გილოცავთ ღმერთმა კიდევ ბევრჯერ შეგახვედროთ და აქ აღნიშნინოთ, მოხარული ვარ, რომ ესეთი ღირსშესანიშნავი დღე შედგა თქვენის ჩართულობით და ეს აღსანიშნავია, რომ ბევრი ადამიანი და საზოგადოება მას ვერ ახერხებს და ქედის მოდრეკით მინდა მოგილოცოთ. ეს თქვენ სიყვარულზე და ურთიერთ დიდ პატივისცემაზე უსვამს ხაზს ნამდვილად. ისევ და ისევ პირველ რიგში ღვაწლმოსილ ადამიანს, თქვენ პედაგოგს მივესალმები და მადლობას, ქალბატონო ლამზი, მადლობას გიხდით თქვენ ნამდვილად კოლორიტი ბრძანდებით არა მარტო აი ამ რაიონის, მთელი საქართველოსი და ქედის მოდრეკით კიდევ ერთხელ დიდი მადლობა შვილო, დიდი მადლობა, მადლობა დიდი, მადლობა. რაც შეეხება ბოდიშის მოხდით, ჩვენ გვაქვს პატარა სიურპრიზი და საჩუქარი, ასე ვთქვათ, ჩვენი მხრივ, რომ ჩვენ დავბეჭდეთ შეძლებისდაგვარად ნომინაციები და სიგელები და თვითონ უფრო კარგად ეცოდინებათ კონკრეტულად რა ნომინაცია ვის მივასაკუთროთ, თუ შეიძლება ორი წუთით ჩაგერთებით ამ მხრივ. ესე იგი, ჩვენ გამოვაცხადებ, მე ვიტყვი ამ ნომინაციას და მერე თქვენ თვითონ აირჩიეთ, ვი თუ ვის გადავცეთ ეს კონკრეტული ეს. დიახ, ესე იგი. სიგელით ჯილდოვდება სოფელ ტყემლოვანის საშუალო სკოლის 1991 წლის, როგორც ვიცით, გამოშვება. 91. ნომინაციით პირველ რიგში, ნომინაციით კლასის ყველაზე მოხერხებული. ვის გადავცეთ ეს კონკრეტული სიგელი? აბა ავირჩიეთ. კი ბატონო, პედაგოგი შეავსებს ამას, სახელს და გვარს აი აქ და გადავცეთ აპლოდისმენტების თანხლებით. თქვენ დაბრძანდით და შეავსეთ ხოლმე და გადავცემთ, ასე ვთქვათ, დამსახურებულად და ექნება სამახსოვროდ. კი ბატონო, შემდეგი ნომინაცია იქნება, კი ბატონო, ეს ვთქვით მოხერხებული კლასის ყველაზე მრავალ შვილიშვილიანი, ვინ არის? აბა კი ბატონო, აპლოდისმენტებით. ზოია, რამდენი შვილიშვილი ყავს? კი ბატონო, დრო რო არ ხო არა, დროში არ მე სხვათა შორის აქ ყური მოვკარი, რომ წინა ნომინაციაში მეორეც არსებობდა და ორი გვაქვს მოხერხებული, მე გავთვალე და კიდე მეორე დავასახელეთ ერთი იქეთ ბატონი და გია ჩინჩალა. არა, მაგარა მოხერხებულის ნომინაცია. კი ბატონო, აი ორს გადავცეთ ეს და ეს დავაჯილდოვთ. ზოი არ იყო ესე. კი ბატონო, შემდეგი ნომინაცია იქნება კლასის ყველაზე მრავალშვილიანი. აბა ოთხი. ოთხი. ეს ვინ იყო? გრიგოლ. გაიმარჯვა ზაკა. გაიმარჯვა, ნამდვილად გაიმარჯვა. სხვა სხვაგან არ იწვევ. შემდეგი ნომინაცია გვაქვს კლასის ყველაზე მოქეიფე. ვინ იყო ყველაზე უფრო მოქეიფე და ქეიფის მიდრე? კი ბატონო, გოჩა აპლოდისმენტებით მოქეიფე. მაგრამ ჩვენ ძალიან ვჩქარობთ, იმიტომ რომ დაწერას ცოტა დრო ჭირდება და ხო, შეიძლება მეორე კალამი თუ არის ვინმე, კალიგრაფია ვინმეს თუ კარგი გქონდათ, შეგვიძლია რომ კალამი ხო არა გაქვს? აჰა. მობრძანდით. რაღაც შეიძლება. ჩაგიწერეს არა უკვე. მობრძანდით. მადლობთ, მადლობთ ელა, მადლობთ, მადლობთ. შემდეგი გადავცეთ ნომინაციით კლასის ყველაზე მორცხვს. ვინ იყო ყველაზე მორცხვი და გაბანაძე იყო და არ არის აქ. კიდე? კიდე ვინ იყო კლასში ყველაზე მორცხვი? არავინ თუ არ იყო არ გადავცეთ. არა, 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 იყო. კი ბატონო. მორცხვი. ბატონ დავით. მაგი უფრო მარია ჩინჩალაძია? არა, არა, მარია ხო, რა მორცხვი იყო კაცო, იმის გამო მოჩემი დაგება შეიძლება შურს კაცო ვერ გამიგე. შემდეგი ნომინაციით დავაჯილდოვოთ კლასის ყველაზე იუმორისტი და ხუმარა. აბა ვინ იყო ყველაზე ხუმარი? გადავცეთ, აპლოდისმენტები ბატონ გიას. სახლში გოგონაძე იყო რაღაცა ვიცია. გოგოლაძე ხო? იყო კლასის და ვინ არის და ღმერთმა კარგად ამყოფოს და სულ ქონდეს კლასის ყველაზე იღბლიანი. მოყვებოდა ვინმე ან ფულს იპოვიდა. ალიოშას კი არის. არ იცოდა არაფერი. კარგი გადავცეთ დათო. ისა? დათო, დათო. ბატონ დავითს გადავცეთ აპლოდისმენტები. რომელი იყო ესე დავით? იღბლიანი. აა. შემდეგი ყველაზე მშვიდი ადამიანი, აუღელვებელი. მარინა ჩინჩალაძე. კი ბატონო, აპლოდისმენტები ჩამოყალიბებულ გაწონასწორებულ ადამიანს. ანუ კლასის ყველაზე მეგობრული ადამიანი. აპლოდისმენტები ნამდვილად ქალბატონო. მარინე ხო? მარინე. ყველა ვართ, მაგრამ ასე არ შემდეგი ნომინაცია გვაქვს, ვინ იყო და ვინ არის კლასის ყველაზე ხელოვანი ადამიანი. მაია გაბანაძე მომღერალი. კეთილი აპლოდისმენტებით დავაჯილდოვეთ. ეს რა კარგი ნომინაცია. ყველანი ბრძანდებით დარწმუნებული ვარ, მაგრამ კლასის ყველაზე წარჩინებული, ვინც თქვათ, ვინ არის ისეთი, ვინც ხო, მზია არ არის, ხო? აპლოდისმენტები ქალბატონ მაროს. ჩინჩალაძე? კი, ჩვენი მაროია. შემდეგი ნომინაციით ვინ დავაჯილდოვოთ კლასის ნომინაციით კლასის ყველაზე მხიარული ადამიანი. ვინც სულ პოზიტიურ ხასიათს. ზოია გოგოლაძე. ბატონო? ზოიას გადაიღე. გადავცეთ აპლოდისმენტები ქალბატონ ზოიას. მრავალშვილიანი კაცო, არა. არა, არა, ზოიას არა, თუ აქვს ერთი სამს ხო არ მიცემ. ლამზირი ქალბატონ ლამზირის. იაკობიძე ესე. ყველას თავისი ეხლა მე უკვე ვიცი ეს ვის ეკუთვნის, მაგრამ მაინც თუ ჩვენი აზრები დაემთხვა ვნახოთ. ვინ არის ნომინაციით გამარჯვებული და ვის მივასაკუთროთ კლასის ყველაზე ორგანიზატორი ადამიანის სიგელი? ებზარის, ბატონ ებზარს აპლოდისმენტებით, იმიტომ რომ დღესაც ამ კონკრეტულ სიტუაციაში ძალიან კარგად გაუძღვა ნამდვილად. კი ბატონო. მოგვიყევით ან ლამზირი მასწავლებელი, როგორც გადმევედი, კი მივედი მეშვიდე და კიდე ხო მამაჩემი ბრიგადირად იყო და ხათრი ქონდა. მერე იწყებოდა ლამზირი მასწავლებელი პირველი, დაუწერე უშანგი მასწავლებელო თქვა სამიანი, დაუწერე უშანგი მასწავლებელო თქვა ორიანი, დაუწერე ვაროდი მასწავლებელო თქვა მაგაზე გეტყვით ერთ რაღაცას რო დამთავრდება შენ და დემურიც და ეს ადამიანი კლასის ყველაზე მოусვენარი. ცელქი ვინც? ა ბატონო, აპლოდისმენტები ბატონ დემურს. კანადაში ვარ იმედი. კანადაში. დემური 10 წლისამდე იგზეს და მე მინდა. ესე იგი, შემდეგი ნომინაციით დავაჯილდოოთ და გადავცეთ ეს ნომინაცია კლასის ყველაზე ენამოსწრებულს. ვინ იყო? ყველა ნომინაციაზე ბრძანოს. აზა, აზა. აბა, ქალბატონ აზას აპლოდისმენტებით. ენამოსწრებული ადამიანები. სხვათა შორის, აი მე მომესმა კიდე ერთი ქალბატონი ის იქ რა ქვია წარჩინებულობასთან დაკავშირებით და აი ყველაზე ნიჭიერის ნომინაცია გადავცეთ აი იმ ქალბატონს, კი რო გაიყო ხმები წეღან და თქვენთან ერთად ეს მეორეც იქნება მარინა ლობიძეს, ქალბატონ მარინას. აპლოდისმენტები. დიახ, დიახ, რაღაც შეურჩიოთ ისეთი რომ მართლა ხო და ქალბატონი აი ახლა ვინ? ვინ გვყავდა კლასში ყველაზე ისეთი რომლებიც იყო მასწავლებლების რისხვა? გიორგი ჩიჩალაძე. ეგ არ გავიზარდა, ბადრი ცუცკილიძე და ბადრი ცუცკილიძეს გადავცეთ სადაც არის მაშინ. არ გადავცეთ. ვისა? გადავცეთ. აი ნამდვილად. გვაქვს კიდევ მეორე ანიმაცია, ეს ხელოვანს ქალბატონს გადავეცით, მაგრამ კლასის ყველაზე მუსიკალური გვაქვს და მაიას გადავეცით. კიდევ ვიყავდა ისეთი რომ აი მარინა ლომიძე. ხო, მაგრამ ქონდეს სამახსოვროდ ქონდეს გოგო. ნინო გადავცეთ ცუცკილიძეს. აგე ნინო ცუცკილიძე. დაიცა შევავსოთ. ქალბატონ ნინოს აპლოდისმენტებით. აბა ნინო რომელი? და დაგვჭა ისევ ჩემთან ახლოს რო არის ორი გავაკეთე. ისევ მოკეიბის ნომინაცია უნდა გადავცეთ ვინმეს. ცუცკილიძე ნინო, ხო? შეგვიძლია არ გადავცეთ. მარსელი დაგჭა. მარსელის გადავცეთ. მარსელი. მარსელისთვის არ მიგვიცა. გადავცეთ მარსელი ბატონს გადავცეთ. ა ბატონო. ცუცკილიძე? ხო და გეითვალისწინეთ ესე. მე ბოდიშს მოგიხდით შეძლების დაგვარად შორიდან რაც შევძელით. უღრმესი მადლობა. გაიხარეთ ჩემო დისშვილო. შემდეგ შეკრებაზე კიდევ 20 წლის შემდეგ რო შეხვდებით, გამოვაცხადებ. არა, 50 წელი ეს. კიდევ 50 თარიღიანი და ეს მუმლადზე ხო არა, საუცხოო, ეს არის ერთი ადამიანი, რომელმაც სიგელები გადმოგცა. თუ შეიძლება თავის ვინაობა უნდა გამოდი. ივნის შვილია. ლევან, მოდი. აა. ხო, ხატრიანი. იქ არ იყავ ბიჭო. ვიყავი, მაგრამ ვეღარ ვიცნობ ქალო ხალხს, ვეღარ ვიცანი. ასეთი ლამაზი ხატები. ხო, რა არ ვიყავი სამივე ბიჭები. კი ბატონო, თქვენი კლასელის ქალბატონი იულიას შვილი გახლავთ. ასე რომ ჩვენ შვიდად მარჯანიშვილის და მოზარდ მაყურებელთა თეატრის მსახიობი ვარ, ასევე ექიმი აუტიზმის თერაპევტი ვარ და მადლობა. მადლობა. ძალიან კარგი. შენ მას კარგად ვიცნობ, უპატიო და რა ვიცი, ცდილობით. მადლობა. ხო და სიგელი ამაზე. კი ბატონო, კარგია. მოდით მაშინ თქვი რაღაც თქვი შვილ. აი, კი, ეს ტკბილად მოსაგონარი რაღაცები ამას აღვნიშნავთ, მაგრამ მე მგონი ძალიან სასურველია და მისაღებია ერთმანეთის, აი, ცხოვრების შესახებ. ვის რამდენი შვილი ყავს, შვილიშვილი ყავს, სად ცხოვრობს, სად მოღვაწეობს, აი ეს. მე მინდოდა მაგ ისიც ახლა ამას დავამთავრებ და რაღაც თქვენ თქვით მადლობი. კარგი ბატონო, კარგი, დიდი მადლობა. მუმლაძე მარსელი. ბიოგრაფია. ჩაგვაბარე ანგარიში. რამდენი შვილი ყავს? რამდენი შვილი? სულ წარმატებები ქონებოდეს. მოქეიფებოდა თუ არ ხარ უნდა გახდე. მოკეიფე ვარ, მაგრამ ბევრს ვერ ვსვამ, ეგ არის საქმე. შენ გასამართლებ და რომ არა, რამდენი შვილი ყავს ბიჭო, სად არიან? ბიჭო, მაგათი ვერ დავწყნარდეთ, მოვისმინოთ. არ ვიცი რამდენი არა გვამძნებო. კაი, ჯერ გაარიგოს მაშინ. არა,. თქვას ორიოდე სიტყვითი. გაკვეთილზე ვარ, გაკვეთილზე. ნუ ხმაურობ ბატონო. მოდი ხოჯა. ცოლის მოყვანა დამაგვიანდა, ამიტომ შვილები სწავლობენ ასე ჯერობით. გოგომ დაამთავრა. ერთმა ხო დაამთავრა, ხო. ეს ცოლის მოყვანა ლომი. გარეთ არის. ჯერ ყველა გარეთ არის. გოგომ დაამთავრა სასწავლებელი. ბიჭი სწავლობს დამთავრებს. მალე თბილისშია, უშვილო ვარ. ყველას ყველას ასე გვაქვს შინი, არც ერთად არ არის. მაგარ თქვა. ეს არის აგე, რა თქვა, რატომ არ მოусადი მეუღლის სწავლობა? გამციდები და სიმაღლე. შემდეგ. შემდეგი. კარგი, შემდეგი მაშინ ცუცქირიძე ნინო. აქედან უნდა დადგეს და მოყვეს ხოლმე. მართლა ისეთი არ არის. მყავს სამი შვილი, მეუღლე, ორი შვილიშვილი, ერთი სტუდენტია და მეორე მეთერთმეტე კლასში არის და ჯერჯერობით ასე. ძალიან კარგი. შვილები გოგო ბიჭები. მეუღლე ხო ადგილზეა გაგვაცანე. არა, არა. ავად მყავს და გასაგებია. მე ხო სულ წარმატებები. შენ უნდა მეეცადეს ეს ძალიან ბედნიერი ვარ პირველ რიგში მასწავლებლის, კიდე და თქვენ ნამდვილი მასწავლებელი ვარ. მადლობთ შვილო, მადლობ. სიკეთე, სიხარული და თქვენ შვილებთან და სულთა შვილიშვილი ყოფილა. მადლობა დედ, მადლობა. ვინც კლასი დამტოვა და ამდენი ამხანაგები შემაძენინა. ამ წელიწადს ამან და ჩემმა გონი შვილები მწყავს, შვილიშვილები მწყავს, ღმერთმა გვაშენე და ბედნიერი ხარ შვილო, ბედნიერი. ოთხი შვილი, ექვსი შვილიშვილი. კარგია. რა ვიცი. ლომიძე მარინე. წარმატებები ცხოვრებაში. ერთი შვილი მყავს და ორი შვილიშვილი. მეუღლე სახელია. გუდუ ნოსაძე! კაია. ჩამოდი. რატო ყველა ხო არ იცნობს? ხო, უნდა გავიცნოთ იდე. სადიდავო ჩამოვიდა გავიგე. კარგად. მოდი ჩამოდი პროსტო აინტერესებთ კლასელებს ვინ არის მარინე ლომიძის მეუღლე. გაიცანეთ მარინე ლომიძის მეუღლე. ლომიძე ლოზაძეა უკვე კაცი. ლომიძე მალადეს მარინა. ეგ მიყვება ქართველად დიდი გვარი. აზა. აბა რა მოყვები ახლა. მე რას უნდა მოყვე? ჩემი ოჯახმა მსოფლიომ გაიგო. სულ წარმატებები დედა სულ. მძირი მასწავლებელო, ეხლა გიხდით ბოდიშს. მაშინ ბავშვობით რაც ჩავიდი. ბავშვებს შეფერის მაგე, შეფერის. ვა დიასახლისი. მერე რა? უფროსი შვილი რა ხნის არის ერთი ის მითხარ. ჩემი გოგო. უფროსი. რამდენის არის და 41-ის. ეგვია? თემური. თემური ადგა ჩვენი ბლეკი. სულ წარმატებები და მყავს მეუღლე ორი შვილი და ოთხი შვილი. მეუღლე არ არის. ჩამოდი გოგო, ჩამოდი. ირმა. მოდი ძმა, მოდი. ვინც არ იცნობს გაიცანეთ, თემური კაპატაძის მეუღლე. მიკროფონი მაინც მქონდეს დამთვრა მე. ებზარი როგორიც იყავი სკოლაში ისე ხარ დარჩენილი ბოლომდე კაპანაძე ებზარი ჰა წარმატებებს გისურვებ სულ. მადლობ, მადლობ. ებზარი წამოდი. ჩემი მეუღლე. აა. მე ყველა მისმენს, ყველა მისმენს. საიდან ევიწყო ლამზირი მასწავლებელი რომ მოყოლა, რას ვაკეთებდი, რას ვაკურჩებდი თუ ამ წუთში რას მოღვაწეობ? ამ წუთში რა. ყველას ვეტყვი. როგორ ყავს მეუღლე, ორი შვილი, სამი შვილიშვილი. შვილები არის 39 წლის და 37 წლის. არ დაქორწინდა. სამაგეროდ შეუწყვეს თავი. შეუწყვეს მე 16. 39 წლის. გახლება არ არის, მე რა შვილები აქვს? იაკობიძე ლამზირა. სულ წარმატებები და ყავს მეუღლე და სამი შვილი, ექვსი შვილიშვილი. მეტი არ ვიცი არაფერი. აჰა. ძალიან კარგი. ჩეჩალაძე მარო. მე ახლა მეუღლე ვარ, ჩეჩალაძეზე კი არ ვარ, ქოჯინაშვილზე ვარ. მე ჩინჩალაძე. ჩინჩალაძე დაგწერე მაინც მე და რა ვიცი. დიდი სიყვარულით მოკითხვა შეგვიქვათ თითოეულ თქვენგანს. ყველა აღება გაგიება. როგორც ვისხედით მერქებზე სახელობითაც. ამჟამად ვცხოვრობთ გეზრუმში. მყავს ორი ქალიშვილი, უფროსი ქუთაისშია გათხოვილი, ორი შვილი ყავს. მეორე აგერ არის ამ მამის ანალოგი, ოღონდ ცოტა თეთრი არის აქ ჩინჩალაძე. ერთი შვილი ყავს. მე ამჟამად მეუღლე პენსიონერია და სახლშია და ჯანმრთელობის პრობლემები წამოეწია, 78 წელს ბრძანდება. მე ვმუშაობ. რაც შემიძლია მაქსიმალურად. ოჯახში გეზრუმში დავფუძნდი, მასწავლებლად ვმუშაობ და რა ვიცი, სადაც ხელი მიმიწვდება, რეგიონის მასშტაბით ყველგან ვარ. წარმატებები მარო, წარმატებები, წარმატებები. მოქმედებ ჯერჯერობით. ერთი ფანდური რატო არ გამეიტანე ეგ როგორ იყო თანახა? დიდი მადლობა გინაცვალე. გაიხარე. მადლა, მოდი შემოიტანე. მყავს მეუღლე, ორი უმშვენიერესი ვაჟკაცი, თავის მეუღლეებით, ოთხი უსაყვარლესი შვილიშვილი. უფროსმა შვილიშვილმა ოქროს მედალზე დაამთავრა, უცხო ენებზე ჩააბარა. ოჩა. თავის გაზრით ოღონდ ჯერ არ მუშაობს, თბილისში მუშაობს ისე. ხო და სხვები უმცროსები 12 წლისები არიან, ჯერ მეშვიდე კლასში ახლა გადევიდნენ ორივესი. ხო და ერთი ტატუებს აკეთებს შვილიშვილი უმცროსი იმისა. ბიჭი ჩემი უმცროსი კასპში ცხოვრობს, სახაზროში მუშაობს, მეხაზრი მაშველია. უფროსი სახლში ახლოს იყავეს და ჩემთან არც ერთი არ არის. რაც გყავსა და ახლა ხო. შენ არ გვაჩვენებ მეუღლეს? კაპანაძე ზოია. არა ზოია ზოია არის. ხო. ვინც არიან აქ მე არ მახსოვს. ხო. დარბაზში დაიცვა. ბიჭო, მე ფანდურის დაკვრა არ ვიცი, საიდან მოვიტანე ეს? აბა რა იცი? ბევრჯერ გადმოეცეთ სიგელი. და სულ კარგად ყოფილიყავით. ეცადე გაჩერე. ამჟამად ვცხოვრობ აბაშაში. მყავს მეუღლე, ორი შვილი. ემსახურებიან ჯარში. მსახურობენ იცავენ საქართველოს ინტერესებს. მყავს სამი შვილიშვილი. მოლოდეც ყოჩაღ. სად არის მეუღლე? მოყვები დაკვეთე. რა ო რა მარე კაი გოგო იყავი. მაგრამ მეუღლე რო დაღუპვია ის არ ვიცოდი მედელი მითხრა ახლა და. ფაინა ჩინჩალაძე ყველა მეცნობთ. ამჟამად ვცხოვრობ თბილისში, მე 10 წელია მეუღლე სამწუხაროდ აღარ მყავს, დაიღუპა. მყავს ორი დასაოჯახებელი ქალიშვილი. წლების განმავლობაში ვმუშაობდი თბილისის კერძო გიმნაზიაში. ამჟამად სავაჭრო სისტემაში ვარ მენეჯერად და პლუს კერძოდ მყავს მოსწავლეები. აი ესეთი იყო. ჩინჩალაძე დავით. ეს არის დავით, ეს ოლეგია. არა, დავით. სულ წარმატებები ქონებოდეს შვილო. ყველაზე ირონია ესეც იმისია, ვისი? ორი. ორია. ორი სიგენია შენი. ორი ყოფილა შენი, ორი. არა, ეს ეს ერთი. არა, ეს ოლეგია. არა, ეს არის იმისი და ის შენი, ეს არის იმისი, დატოსი. მე იცოდი. აჰა, იყოს მორწყვი ჩემი. რამდენი შვილი ყავდა? ყველაზე იღბლიანიო. იღბლიანი. დავითი წერია, მაგრამ დავითი წერია. ყველაზე მორწყვი. გოგოლაძე გივი. ყველაზე ხუმარა. აგექ ბიჭოს ეს გამოგვიჭერა. ვერ გამოვალ, არის ორი გოგონა გვაქვს. ერთი იტალიაში, მეორე საფრანგეთში. გოგონები არა ვარ. მე მოვისმინოთ რა იქნება, ბავშვები ხო აღარ ხართ? მაგრამ კონდიცია რო ვერ წამოვიდა. მე ჩამოვედი მარტო. რა ცალი მამამისი. ეს არის ჩემი ჟორას სახეა. ხო. წებები ქონებოდეთ. ჩინჩალაძე დავით. მარჯვენა ხელით მოგაწვდი. დავითი კი არ არის, ეს ოლეგი. ხო, კაი, შეეშალა რა. ორივე ქვიაო და ხო, დააცადე. ერთი ვაშაძე აგერ არის, მე კი ყველა ის გოგონა გია საჯარო ბიბლიოთეკაში, ცენტრალურ ბიბლიოთეკაში. შვილიშვილი რამდენი? შვილიშვილი სამი. ორი არ არის გათხოვილი. არა, კარგი, კლასის ყველაზე მოქეიფე ნოზაძე გოჩა. დაეტყობა ამას, პირველ რიგში მოგილოცავთ. ძალიან კოჩი იყო და. მოვისმინოთ რა იქნება. 99 წავედი. აქედან ვინაიდან და რადგანაც გვიან დავინიშნე 29 წლის. გოგოლაძე ზოია, ყველაზე მრავალშვილიშვილიანიო. ვარ ოჯახებული, ვცხოვრობ სამტრედიაში. მყავს მეუღლე, ამჟამად ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ არის შემგვერდი. ორი შვილი მყავს ქალ-ვაჟი, ორივე დაოჯახებული. ხუთი შვილიშვილი მყავს, ერთი შვილთაშვილი მყავს. მალადეც. მე გათხოვების შემდეგ ჩავაბარე წირთხლის უნივერსიტეტში, დავამთავრე პედაგოგიური და 30 წელია ვმუშაობ სკოლაში დაცემული კლასის ხოჩა, ხოჩა ზოია, ხოჩა. და მინდა რომ აქ შევიწრიოთ წასulis მოსაგონებლად ჩვენი 10 კლასი როგორ გავატარეთ ერთად, როგორ ვცხოვრობდით, როგორ ვცელქობდით, როგორ გვიყვარდა სწავლა თუ არ გვიყვარდა თუ როგორ ვიყავით. მაგრამ ჩემი სურვილი იქნება ეს დღევანდელი დღე იყოს არა მხოლოდ წასulis მოგონების, არამედ ახალი მეგობრობის, ახალი კავშირების შექმნის. არ დავკარგოთ ერთმანეთი. ეხლა მაინც არის საშუალება იმისა, რომ ერთმანეთი მოვიკითხოთ. თითქმის ვეღარ ვიცანით ერთმანეთი ხალხო. მართალი ხარ, მართალი. სამაჩუქებელია ის, რომ ასეთი თბილი შეხვედრა გვქონდა, ასე სიყვარულით მოვიკითხეთ ერთმანეთი, მაგრამ მე მაგ ეპატიება რო გიცი. სურვილი იქნება, რომ თავიდან გავმეგობრდეთ და თავიდან ისევ ახალი მეგობრობა. კარგი გოგო ხარ, კარგი. კლასის ყველაზე მოხერხებული ჩინჩალაძე გრიგოლი. მე მინდა მოგესალმოთ, მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ნამდვილად დიდი სიხარული ვართ ერთი ერთმანეთის მიმართ გამსჭვალული. მაგიდაზე კიდევ უფრო გამოვავლებ სიყვარულს. ჩემი ოჯახური მდგომარეობა მყავს მეუღლე, ორი შვილი, 40 წლის ბიჭი უცოლო, აღარ იქნება გეიკეთებო. ორი შვილი. ცხოვრობს მე და ჩემი მეუღლე ჭყენვაურაში და ვატარებთ აგერ ჰაკეტებს რომ მარტო შენ არ ხარ გია მაგ დღეში. ყველაზე მრავალშვილიანი კაპანაძე აზა. არ არის ეს მეორე შვილი. სულ წარმატებები ქონებოდეს. აზა მეორე შეხვედრა. კლასის ყველაზე მოხერხებული. ხო, დეიცა, მაინც თუ რამ ხო, კარგი. და კლასის ყველაზე მოხერხებული კაპანაძე ემზარი. მეორე სულ წარმატებები ქონებოდეს. გიული მილაპარაკოს ოჯახზე. ხო, კარგი თქვენ. ძალიან გთხოვთ. ჩემ დაქალს 200 ვეთანხმები, რომ ეს არ ყოფილიყო ჩვენი შეხვედრა ბოლო, მრავალჯერ შეხვდებოდით ერთმანეთს და გავაგრძელოთ მეგობრობა. მე მყავს არაჩვეულებრივი, არ ვიქადებ, მაგრამ სამი შვილი, სამი ბიჭი. ვიცი, მართლა. ორი ძალი. მართლა კარგი შვილები ყავს. არ ვარჩევ ჩემ შვილებს. საუკეთესო ძმები მყავს. ერთი პედაგოგია, მეორე ბანკში მუშაობს. ეს მესამე ბიჭი ცოტა გულს მწყვიტავს, ცოლი არ მოყავს. ეგ არის ჩვენი სადარდებელი. სამივე შვილებს დავამთავრებიე უმაღლესი, არც ერთის არა ვარ უკმაყოფილო. ჩემთვის ჯერ ზედმეტი ერთი ენის შეგულებაც კი არა, ეს ზედმეტია, არ მახსოვს ჩემი შვილებიდან. ყავს საუკეთესო შვილები, საუკეთესო ოჯახი. ეს არის რომ ცოლი არ მოყავს ამ მესამეს და ამას მე იყავს კაცო, რა იშქარი? ყავს ხუთი შვილიშვილი, რომლებიც ასე მომყვინე და ისე წავა. კომპიუტერზე და მედალზე არიან წარდგენილები სკოლაში საუკეთესო მოსწავლეები არიან, უკრავენ, მღერიან, ცეკვავენ და რა ვიცი. ძალიან მხიარული ოჯახი. მართლა კარგი ოჯახია, მართლაც. მე ვიცნობ, მართლაც კარგი ოჯახი. უმედნიერესი ქალი ვიყარ, სანამ ჩემი ძმის შვილი არ დამეღობა, ამან ცოტა კარგი ჩემო კარგებო, ამით დამთავრდა სიგელების გადაცემა. მე ერთხელ კიდევ მოგილოცავთ აი ამ დღეს და პირველ რიგში გისურვებთ ჯანმრთელობას. არაფერი არ ინატროთ, შეიძლება კიდევაც გაგეჭირდეთ, საჭმელიც არ ქონდეთ, სასმელიც არ ქონდეთ, მაგრამ ჯანმრთელად თუ იქნებით და ხელს გაანძრევთ, ყველაფერი ბევრი გექნებათ. წარმატებები, რაც მთავარია კიდევ ამასთან ერთად და თქვენი ოჯახის წევრების კარგად ყოფნობა. ეხლა თუ ვინმეს რამე გაქვთ გასახსენებელი სკოლის მერყიდან, თქვით, თუ რა ვიცი აბა. გადავცეთ სიტყვა როგორც ამ კურსდამთავრებულების მასწავლებლებს. კარგი ბატონო, კარგი. ერთს მერე მეც ვიტყვი კიდე ორ ადამიანს. მე პირველ დღე უკანასკნელი იყო ჩვენი შეხვედრა, იმ წელს დავამთავრეთ სკოლა მერვე. პირველი გამოშვება ხართ ამ სკოლის. რა ვიცი, ასაკით დიდი განსხვავება არ იყო და მეც მევიდებოდი აქ თქვენი იმხელები, რო ვთქვა პატარები მახსოვხართ ხო არა, უკვე დასრულები იყავით, მაია ჩემზე წინ გათხოვდა სხვა. რა ვიცი, ძალიან კარგად მახსოვს ეს დღეს. მრავალრიცხოვანი კლასი იყავით, მაგრამ რა წესრიგის დარღვევა და რაღაცა არ მახსოვს. მეც მელიდებოდა თქვენი და თქვენც გელიდებოდათ ჩემი. გალოცვილი გავყოფოთ ღმერთმა. მადლობა უფალს, რომ დღეს კიდე შევძლეთ თქვენთან შეხვედრა. ძალიან ძლიერი ცხოვრება გავიარეთ. ღმერთი შეგეძლო. მასწავლებელი რომ მოვიდა ჩვენთან და ფესტივალზე. შენი შვის მოწმეც მოვიდებოდა, მქონები იყავ. ორ სიტყვას მეც ვიტყვი, ძალიან მოხარული ვარ, რომ ამ სკოლაში შედგა რომ 45 წლის კურსდამთავრებულები შეიკრიბეთ, არ ვიცი. ჩემთვის იმდენად ემოციურია, რომ მეტი რომ არ შეიძლება და თქვენთვის რა იქნება წარმომიდგენია და სულ წარმატებებს გისურვებთ, მრავალ შეკრებას გისურვებთ და ნამდვილად ძვირფასად ოცანა, რომ ეს დასაწყისი ყოფილიყო იმ მეგობრობის გახსენების და იმ ახალი ურთიერთობების, რომელიც თქვენ ცხოვრებაში გაალამაზეთ და დარწმუნებული ვარ და ვისურვებთ, რომ აი როგორც დღეს დააფასეთ ჩვენი დამრიგებლები, ყველა სამაგალითო იქნება ეს სხვებიც იკრიბებიან ხოლმე და დღევანდელი დღეც ერთ-ერთი სამაგალითო დღე იქნება იმისა, რომ დააფასეთ პედაგოგები, გაიხსენეთ თქვენი სკოლა და იმედი მაქვს, რომ ბევრი შეიკრიბება და ასე ლამაზად აღნიშნავს. სამრივლოს დის ჩემ წინ მე ვძრივარ რაკეტს და გვაქვს უშან ბატონი უშან გოველაძის გაკვეთილი. მეიტანა დილით 3 ლიტრიანი ბანკით წატმის კამპოტი. გახსნეს ვერ მოვასწარი დალევალი და წამივიდა სული ვეღარ ერთი ადამი მამეცი ვერ ხორცე და გამოაძვინა მერქვეს ასეთ მერქნებს ეს ხო შევიკურდე რომ მოკვიჩე მოსვლა უშან არ გავარდა აი მაგრამ ემპათია შავი გლობში არ ჩერდებოდა. ერთი სამჯერ გააფრთხილა, გაჩერდი, არ გაჩერდა, წინა გაკვეთილებზე. შამე მივიდა მერე და შამე იტანა ბილიარდის დიდი ჯოხი. ზის ოთარი და ეს ნინოს ნინოს ამამ იზდა და ეს არ ჩერდება მან თავის და უმიზნებს ნელა-ნელა. ბოლოს მიარტყა ხელი და პირდაპირ მეწადის. გადასხდა ცხვირი და რა მიქენი მასწავლებელი წამოვარდა. ფიქმა რომ რა გამჯდე ცხვირი აღარ მაქვს. ნუ გაშინი არაფერი არ რა ნუ მომივალ მიახური კერე მეორე წამივიდა. მოდი ახლა და მომივალ მასწავლებელი მოყვა ისე და ეს შემიგავლა ეს და ოთარ მასწავლებელი მეუბნება. ცხვირი მორჩეული რო ეს ის რო ნუ გიჟოხი გამთენდებაო ეს მეუბნება. გამაცი რა იმით რომ მამალი იცოდა წყალზე ვინ უნდა წაყოლოდა. გაკევითო და სამი გოგო და არა ეს წამევიდეს, იმიტომ რომ ვინც არ იცოდა გაკვეთილი ის უნდა გაყოლოდა. არა ეს წამევიდეს. მივყვებოდით წყალზე სამი-ოთხი გოგო და ვბანდით წვიპი. ეხლა მოყვები შარვა მასწავლებელზე გაგვინაცვლოს ღმერთმა. სად ნიშვი? ხო. კლასში გაკვეთილი გვიცდება რომელიღაცა მასწავლებლის ხო და მასწავლებელისა და ამ დროს გადაადგილებულა გაკვეთილი და ჩვენ ბიჭები გავარდით წაბზე. ხო და გვაცვია იმ დროს იყო ძველი ფორმები, აი ახლა რო ძველი ჯვალოს ფორმები რო იყო. ხო, რაღაცა ისინი ხო და ეს ბავშვები ახლა შემოვარდით გაკვეთილზე და უეცრად ხო და ჯიბეები გვაქვს წაბლი დაჩურჩული. ხო და რომელიც ახლა კლასში დარჩა ბავშვები, კი ამეიღო სანამ მასწავლებელი და დაგვახრებია მაგიდაზე ერთი ბათმანი იქნა უკვე წაბლი. ისე ხო და დანარჩენი უღორებო გამოდით. აი ცხვირზე ასე როგორ მოდიოდა სივსე. არა, შარვა მასწავლებელი სად ნიშნული ღმერთმა გაანათლოს თუფასიაცი არ იყო, ვაი მტრის. დავალება არ გაქვს ენაში ეღორო და რო წაკრავ და მივიდე ემზარის და წამოუვლე ცხვირი და სისხლი ემზარის ვაიმე კაცი წახდა. საკუთარი და ბავშვებო ხო დაინახე არ დავირტყმებიათ. ემზარის ისე შეეცოდა მასწავლებელო არაო მე ცხვირი სუსტი მაქვო და ასედაც რო გეკრავ მაინც წამოგვიწყდა და ისე შეეშიდა საწყალს. ხო, თავის საკუთარი. ეხლა ის ძველი მერქები რო წავიდა, მერე მოვიდა კიდე მეორე მერქნი და რკინა ქონდა დაბლა. მთელი მერქანი და ის იყო მოტეხილი. ხო და ავიღეთ ეს რკინა და ტრუბას ტრუბა იყო და დავიდებ და ხმას გამოვწევ რა, როგორც საყვირი ისე. ხო და ამ დროს შემოვიდა მეორე მასწავლებელი. დავმალე. შემოვიდა, აი კუთხეში მივალ და ვერ გაიგო. და ვაიმეო, რა კარგი ხმა გამოდიოდაო, ზედა ვინ იყო რომელი იყო? რო გატყო, ხო? ახლა მე ვიყავი მასწავლებელი. არა მინდი კიდე დავუკრავი, ხო რომ მივიდები. ის გახსოვთ ესა რო აგიყვანეთ იქა თუ გახსოვთ სამანტყოფოში. არ წერდა, არ დაუწერა, იმიტომ რომ ორივე ცელქები იყვნენ და დაუწერა ორი ერი, მე ვთქვი რა ვქნა ახლა ბავშვები ან სასჯელ მოდგომას გამოაყოლებს. ხო და ან და რო დამიტოვოს კლასში რა ვარ ეს საქმეა თქვა და უშანგი წერს გოგულაძე სამანტყოფოში აქ ხო მაშინ იყო. ხალ იწვენ საერთოდ ავადმყოფები. მივედი ახლა ჯერ მე შევალ და მერე თქვენ შედით თქვა მათ უთხარი და. ეს კიდე აქამდე ვიდაო, ვეღარ უნდა მოგიშოროო, მე მითხრა. და მაცალი მე ვუთხარ ჯერ ლაპარაკი და მერე რაც გინდა ის თქვით ხო. ასე და ასე არის მე ვუთხარ, შენი უფუჭდება ამ ბავშვებს ნიშნები თქვა და ძალიან გთხოვ რომ გადაასწორე ის ნიშნები ხო. არაო, ძალიან უარზე დადგა. აგერ მყავს ახლა ეს ბავშვები მე ვუთხარ და შემოიყვან აქაო. არ დამანახო მაგენიო და ვასწორებ ნიშნებს და. ეს ხუთი გოლვარ. დამძირი მასწავლებელი მითხრა რომ ეხლა სულხაც არის მოგიყვანთო მაინც საავადმყოფოში კაციო. ხო და ზოია კაპანაძემ აკრიბა ფული 10 კაპიკი ხო და მაღაზიაში პრიანიკები ვიყიდეთ და ადრე ცელოფანები არ იყო და ასე ქაღალდის კულოკებში ჩავილაგა რამდენიმე პრიანიკი. ხო და წავედით და თან ჟურნალები გვაქვს რომ იქნება გადაგვისწოროს ნიშანი და ეს უშანგი კაპანაძე ახლა ყველა ვიცით რანაირი ტანი ქონა. ხო და ჩვენ ახლა წარმოდგენილი გოგოლაძე კაპანაძე უშანგი გოგოლაძე დაავალი კაცი იყო შეიძლება ხო მიეცა სულ. ხო ძელი წვირი და კუზი ხო რა უკვე რა შეუხედავი იყო ძალიან. მაგრამ ცოდნე ძალიან იყო. ცოდნე ძალიან იყო და ახლა ჩვენ გვეგონა რომ ეს გამოვა ისე იმ ფორმაში და ამას საავადმყოფოს ფორზოლებიან ისეთ რომ შარვალი და ზედა. თან შარვალი გრძელი ისა ძვრებოდა ეკავა ხელში. როდე ვინახე დაგვიტყდა სიცილი. ხო და გამოვიდა და მე ჩვენ ვიყუდებით სიცილით ხუთივე ახლა და ამას გოუა და კულოკი ხელში გაგორდები. საცინად მიგდებდა აღარ საავადმყოფოში მაყენებ. გამოგვეკიდა. ამის შემდეგ გავაზიარეთ დამძირი მასწავლებელი. ეს მაგივრად იყო დამრაგებელი თუ ეხმარებოდა ხოლმე არ ვიცი. ხო და ამ დროს გამიდე საშენ მასალებებს ხო ზედმეტად გვაწვალებდა და ზედმეტადაც ვაწვალებდით, იმიტომ რომ იყო რაღაცნაირი მოსიყვარული, კარგი პიროვნება, უსაყვარლესი კაცი, ვერ იტყოდი გაკვეთილზე თუ ვინ იყო მასწავლებელი და ვინ იყო მოსწავლე. აბა იღებდა ხოლმე კისრის თოფს ხო და გვესვროდა ხოლმე. წეხებში. რაღაცაზე თვითონ ხან წამოწოლილი სვრიდა კი ის ხან რაღაცას იქ ეს რო ინაურებს. ინაურებს ხო და მე საშენ მასალებელი მასროლიებია კი და წევიდა საშენ მასალებელი ეს როლი აქ მოვიდეს და ხო სამხედრო ფორმა ეცა ხო და იქ სასროლად გავტკეცა და გავარტყიე მაშინ. მივატოვეთ ეს კისრი და გევიქეცი აბა რა სიზო მაკლავდა. დავრეკო ზარე. დარეკე. ბაბა.